მოგესალმებით კინომაყვარულებო, დღეს ერთი მეორეზე უფრო მაგარი ამბები მაქვს თქვენთვის და რა თქმა უნდა ჯერ ქართველი მსახიობების მორიგი დიდი წარმატებით დავიწყებ. არა ერთი ან ორი, არამედ 20-მდე ჩვენი თანამემამულე ჰოლივუდის მეგა ბლოკბასტერში გადაიღეს. სერიალ ტიფლისის ვარსკვლავი, თორნიკე გოგრიჭიანი, ულამაზესი თინათინ დალაქიშვილი მძევლებიდან, ამერიკულ კინოში მოღვაწე მსახიობები დათო ბახტაძე, ირაკლი კვირიკაძე და ლაშა ოყრეშიძე. Agretve umshvenieresi Tako Tabatadze, Kartveli Halki, Levan Saginashvili, Tornike Bziava, Dachi Orvelashvili da Sxvebi, Netflix-is mskhvil biudzhetian satavgadasalo thrillershi Evakuatsia 2, arts meti arts nakrebi tvit Diad Thors, Odinis Dzes, Chris Hemsworths utseven partnerobas. Diah Tyler Rake, romelic qvelas didi khnis dagopuli gvegona, tsotskhali da saxsalamati qopila. Da damijeret jer kidev sheudzlia tavpiris mtreva, zvlebis mskhreva, kisris mogrekhva da ase shemdeg da ase shemdeg. Asjer gagonils ertkhel nanakhis jobieo, amiton modit ertat vnakhot filmis pirveli teaseri, romelsats dartsmnebuli var chota khanshi sul qopili trailerits moqveba. Hey. Zavedit. Chris Hemsworthi, Netflix-is blockbuster-shi. Ukan. Filmis producerebi, dzmebi Joe da Anthony Russo. Damtsavi rgoli gamoazre. Marvelis shuris madzieblebis shemkvnelebisgan. Tyler, 9 თვის წინ კლინიკური სიკვდილი გადაიტანე. Მაგრამ რაღაც სასწაულით გადარჩი. Ну თუ ამისთვის დარჩი ცოცხალი. Рато. მიმდინარე წლის ზაფხულში. Эвакуация 2. Ავტორი ჯო რუსო, რეჟისორი სემ ჰარგრეივი. 16 ივნისიდან Netflix-ზე. დარწმუნებული ვარ, ახლა მთელი საქართველო სულ განაბული ელოდება 16 ივნისს, რათა ქართველი მსახიობების მორიგი დიდი გაბრწყინება იხილოს ამერიკულ კინოში. მანამდე კი გეტყვით, რომ ძმები რუსოების ევაკუაციის სიქველის ერთ-ერთი მონაწილე, ლაშა ოყრეშიძე, რომელიც უკვე წლებია ჰოლივუდში მუშაობს, ცოტა ხნის წინ CBS-ის სერიალში გადაიღეს. ფედერალური ბიურო საერთაშორისო განყოფილება, ასე ქვია სტუდია Universal-ის მრავალსერიან მძაფსიუჟეტიან ბლოკბასტერს, სადაც ქართველი მსახიობი კაპიტანი აგოსტონ მანკოს როლში გვევლინება. მისი მონაწილეობით გადაღებული ეპიზოდი მეორე სეზონის 15 სერია, რომელიც ეთერში 14 მარტს გავიდა, მადრიდის საერთაშორისო ფესტივალის გამარჯვებულმა რეჟისორმა ნინა ლოპეს კორადომ დადგა. ლაშა ოყრეშიძე, რომელიც ჯორჯ ლაშას ფსევდონიმით მოღვაწეობს, სერიალში ამერიკელ მსახიობებს ლუკ კლაინტენგს, ჰაიდა რიცსა და არტერ რედვუდს უწევს პარტნიორობას. აქვე იმასაც გეტყვით, რომ სერიალის წინა სეზონში დაკარგულების ვარსკვლავი ელიზაბეთ მიტჩელიც თამაშობდა. პროდიუსერი კი სატელევიზიო პრემია ემისა და გრემის მრავალგზის ლაურეატი დიკ ვულფი გახლავთ, რომელსაც ისეთი პოპულარული სერიალებით ვიცნობთ, როგორებიცაა მაიამის პოლიცია, კანონი და წესრიგი და ჩიკაგოს მეხანძრეები. ახლა კი დაპირებისამებრ კიდევ ერთი უახლესი ჰოლივუდური ბლოკბასტერის კულისებს მიღმა მინდა გაგიწყვეთ და ამჯერად გახმაურებული შეუსრულებელი მისიის მეშვიდე ფილმის გადასაღებ მოედანზე მომზადებული რეპორტაჟი შემოგთავაზოთ. რეპორტაჟი, რომელშიც ნახავთ და თვალებს არ დაუჯერებთ, თურმე წარმოუდგენლად სახიფათო კასკადიორული ტრუკი შეასრულა ტომ კრუზმა დუბლიორის გარეშე. ჰელესილტი, ნორვეგია, 2020 წლის სექტემბერი. ეს ალბათ ყველაზე სახიფათო ტრიუკია, რაც გიოდეს მე გაგვიკეთებია. ამაზე წლების განმავლობაში მუშაობდით და ახლა როგორც იქნა შეგვიძლია გადავიღოთ ეს ნორვეგიაში? ეს იქნება კილომეტრის სიმაღლის კლდიდან უსხრულში მოტოციკლით გადახტომა.
ამაზე ბავშვობიდან ვოცნებობდი და აი ბოლოს და ბოლოს აქ ვარ და ამას თქვენთვის ვაკეთებ. ტომმა მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან ამ საქმის საუკეთესო სპეციალისტები შეკრიბა, რათა ყველაფერი უშეცდომოდ იდეალურად შეესრულებინა. მე და ჯონი შველუფრენიდან გადმოხვდებით და ვნახავთ რამდენად შევძლებთ ტრაექტორიის შენარჩუნებას. ერთმანეთს ხშირად ვუმეორებთ ხოლმე, ნუ იქნები მეტის მეტად ფრთხილი. Parashutit khtomashi titkmis mteli tseli varjishobdit. Man qvela shesadlo metodi zedmitsevni zustat sheistavla. Tom Cruise-is nair adamians arasdros shevkhvetrivar. Sakmali ziarame urchio rom ert samshi itviseps. Es misi sauketeso tviseba. Uradghebit gizmes da qvelapers isi aketeb titkos mteli tskhoreba am sakmit iqo dakavebuli. Ukve satvolavits ki ameria ramdenjer gadmoxta qvelaperi rats parashutit khtomas ekheba man ukve professionalis doneze itsis. როდესაც ზედიზედ რამდენიმე ნახტომს აკეთებ, ორგანიზმი ამას უკვე ეჩვევა. დღეს ტომთან ერთად კიდევ ორი კასკადი ორი გადმოხდა. საბედნიეროდ სამივე პარაშუტი გაიხსნა. წრთნამ წარმატებით ჩაიარა. უზარმაზალი წინსვლა გვაქვს. Hey McGill, როგორ ხარ? გადასარევარი. ახლა ნორვეგიაში ვართ. ამ კონსტრუქციას თვეების განმავლობაში ვაწყობთ. თითოეული დეტალი ამ სიმაღლეზე შეუმფრენით ამოვიტანეთ. ინჟინრები, ტექნიკური პერსონალი, რაც მათ შექმნეს, ეს უბრალოდ წარმოუდგენელია. ეს ნამდვილი ოსტატების ნამუშევარია. დღეს გადაღებას ვიწყებთ და რა თქმა უნდა, პირველი, რასაც გადავიღებთ, ეს იქნება ფილმის ყველაზე დიდი კასკადიორული ტრიოკი. თუ ვარდნისას მოტოციკლს მთლიანად არ მოწყდები და არ გათავისუფლდები, შესაძლოა ჩაიხლართო, პარაშუტი ვერ გახსნა და ყველაფერი ტრაგიკულად დასრულდეს. სამი, ორი, ერთი, წავიდა! ხედავთ, ხედავთ, გახსნა, გახსნა პარაშუტი. მადლობა თქვენ, მეგობრებო. ეს იყო აბსოლუტური სილამაზე, უზუსტესი ნახტომი. ბრავო, გილოცავთ ყველას. მადლობა მაგ, მაგრამ გონი მოტოციკლი ცოტა დიდხანს უნდა დავიტოვო. კამერა. ეს კინოს ისტორიაში ყველაზე მასშტაბური და ყველაზე სახიფათო ტრიუკია და ტომ კრუზი ამ სცენის შესასრულებლად კილომეტრიანი კლდიდან დღეს უკვე მეექვსედ გადმოხტა. შეუსრულებელი მისია. სასიკვდილო ანგარიშ წორება. პირველი ნაწილი. აი ასეთი ენითაღუწერელი სიგიჟეების კეთება უყვარს ამ კაცს და 60 წლის ასაკშიც არისვენებს. არადა ეს მხოლოდ ერთი პატარა სცენაა 2 საათიან ფილმში, სადაც ტომ კრუზი დახტის დარბის ჩხუბობს, მოტოციკლს დააქროლებს, პარაშუტით ხტება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ ყველაფერს კი ნახავთ 14 ივლისიდან. საერთოდ ივლისი ყოველთვის გამოირჩევა ხოლმე დიდი კინოპრემიერებით. მაგალითად 21 ივლისს კრისტოფერ ნოლანის დიდი ხნის ნანატრი მორიგი კინოშედევრი ოპენჰაიმერი გამოდის. ეს გახლავთ აქამდე გაუხმაურებელი ისტორია ამერიკელი მეცნიერის რობერტ ოპენჰაიმერისა და მისი როლის შესახებ ატომური ბომბის შექმნაში. ამ ისტორიულ ბიოგრაფიულ ფილმში ოპენჰაიმერის როლს პოპულარული სერიალის ალესილი კეპების ვარსკვლავი ირლანდიელი მსახიობი კილიან მერფი თამაშობს. მას კი პარტნიორობას თითქმის მთელი ჰოლივუდი უწევს. მეთ დეიმონი, რობერტ დაუნი ჯუნიორი, ემილი ბლანტი, გარი ოლდმანი, კენეთ ბრანა, ფლორენს პიუ, კეისი აფლეკი, ჯოშ ჰარტნეტი, რამი მალეკი, ტონი გოლდვინი, გუსტავ სკარსგარდი და მრავალი სხვა. ნოლანის ამ ახალ ფილმს საფუძვლად მარტინ შერვინისა და კაი ბერდის წიგნი დაედო. მუსიკა ლუდვიგ გორანსონმა დაწერა. დამდგმელი ოპერატორი კი კლავაც ჰოიტე ვან ჰოიტემა გახლავთ, რომელმაც ნოლანის წინა ნამუშევრისთვის დიუნკირკი ოსკარის ნომინაცია დაიმსახურა. და ბოლოს, სანამ ზაფხულის კინოპრემიერებამდე მივალთ, მინდა გირჩიოთ, რომ არავითარ შემთხვევაში არ გამოგჩეთ გაი რიჩის ახალი სამხედრო დრამა „აღთქმა“, რომელიც ეკრანებზე სულ რამდენიმე დღეში, 21 აპრილს გამოდის.
ეს გახლავთ მძაფრ სიუჟეტიანი თრილერი, რომელიც ამერიკული არმიის სერჟანტის ჯონ კინლისა და მისი ავღანელი თარჯიმნის აჰმედის თავგადასავლებით სავსე ისტორიას მოგვითხრობს. სურათში მთავარ როლს ჯეიკ ჯილენჰოლი თამაშობს. მისი გმირი, ამერიკელი ჯარისკაცი, რომლის სიცოცხლეც მისმა ავღანელმა კოლეგამ იხსნა, შეიტყობს, რომ მისი მხსნელი ამერიკულმა ხელისუფლებამ მოატყუა. მას და მის ოჯახს სინამდვილეში თავშესაფარი არ მისცეს და თალიბების სამიზნედ აქციეს. ამიტომ სერჟანტი კინლი საომარ ზონაში დაბრუნებას და თავისი მეგობრის გამოხსნას გადაწყვეტს. სტუდია მეტრო გოლდვინ მაიერის ეს ახალი ბლოკბასტერი, რომელსაც შარშან ზამთარში ესპანეთში იღებდნენ, კინოთეატრების პარალელურად ამაზონის სტრიმინგ პლატფორმა Prime Video-ზეც გამოვა. დღეისათვის ეს იყო, თუმცა სანამ დაგემშვიდობებით, მინდა გითხრათ, რომ შემდეგ გადასემაში კანის ფესტივალზე დაგეგმილი დიდი კინოპრემიერების შესახებ მოგიყვებით. მათ შორის სკორსეზე, სპილბერგის, ალმოდოვარისა და ვეს ანდერსონის ფილმების შესახებ, აგრეთვე ჯონი დეპსაც გიჩვენებთ საფრანგეთის მეფე ლუდოვიკო XIV-ის როლში. ასე რომ დაელოდეთ კინოსეანსს და გვიყურეთ როგორც Facebook-ზე, ასევე YouTube-ზე, Instagram-ზე და TikTok-ზე. ნახვამდის.